გამარჯობა მეგობრებო, ჩვენ ვიმყოფებით არბიხიდეშას YouTube არხზე ბათუმში და ბიჭები და გოგოები ითამაშებენ სრიალა ფეხბურთს. გვექნება ჩემპიონატის პრინციპი და ჩვენთან ერთად არიან ხიდეშა, ცოტნე, ცოტნე ვარსკვლავების, აჩი ჯაიანი და ლევან მიქელაძე, ტიკტოკერი ჩვენი ძმა და გოგოები, თამჩო, თაკო, ლიკა და მარიამი. და მეგობრებო, ჩვენთან ერთად რაღა თქმა უნდა ისევ და ისევ არის Stay Strong-ი, პროტეინებით გამდიდრებული სასმელი. და მეგობრებო, მეწყვილეებს აირჩევენ თვითონ გოგონები და ვნახოთ. დაიწყე თამჩ. ვიღაც სხვაგან გონია თავი. თქვენ არის თქვენ არის მე ვინ ვის ხვდება, აბა? ეს დავატრიალოთ და ისა. ხო რა. მოდი. დავაი მეგობრებო. ხიდეშა და მე მეთამაშება ეხლა რაც ვინც ამოვა ის. თქვენშია. ცოტნე. ო! მოდი ლეო. მოდი. ძალიან საინტერესო ნახევარფინალები გვაქვს. მე ასევე ვიქნები კომენტატორიც, ან არბიტრიც. ამიტომ წარმატებებს გისურვებ. გამარჯვებულს გადაეცემა 500 ლარი და აბა თქვენ იცით წარმატებები გამოიწერეთ აუცილებლად არბიხიდეშას YouTube არხი 50,000 გამომწერზე აუცილებლად ძალიან მალე უნდა ავიდეთ და ბევრი საინტერესო პროექტი დაიწყება და დაიდება. ასევე ბიჭების არხები, TikTok-ები, Instagram-ები და ასე შემდეგ. რა მოკლედ გელოდებით და რა თქმა უნდა რატის ბარის YouTube არხიც აუცილებლად უნდა გამოიწერეთ. და გელოდებით ბათუმში, რატის ბარში ყოველ დღე, კაი გართობა, გულაობა და ასე შემდეგ. დავიწყოთ, ხო? 3 2 1. ოა, ბრავო, ბრავო. დაიწყო. დრო ჩაირთო. აუ, ხიდეშა ნახე რა ხო. გოლ! შია. ოპა! ბრავო! სუ! აბა ხიდეშა? დაიწყო? 1-1 არის მეგობრებო ანგარიში. შევიცით ლიგის პლეიმეიკერი. ძალიან დაძაბულ ბრძოლაში. არა იბისკო ანჯო ვა ვა ვა! გზია ყველაფერი. 2-1 არის ანგარიში. ოპა, არ არის, არა გოლი არ არის, არ არის. გააგრძელეთ თამაში. ე, ბურთს მივარ. 2-2 არის ანგარიში. და დაიწყეთ. ვაი! ხელი, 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 ხელი. ჯარიმა. 2-2 არის მეგობრებო ანგარიში. ძალიან დაძაბული შერკინება არის, ძალიან დაძაბული ბრძოლა მიმდინარეობს და ნახოთ თუ ვინ გაიმარჯვებს. მარიამს აშკარად, ოპა! ოპა! ცრუ მოძრაობა და კიდე დამიკირა მან. ოპა! 3-2 არის ანგარიში. 3-3 არის ანგარიში, 3-3 არის ანგარიში და დრო დასრულდა! პირველი ტაიმი დასრულდა მეგობრებო. შეიცვალეთ თუ შეიძლება. რატე რას ფიქრობ ვინ მოიგებს? ძალიან დაძაბული ბრძოლა არის. ხან ერთი გადის წინ, ხან მეორე და არ ვიცი, არ ვიცი, არ ვიცი. 3 2 1 დაიწყო. всё. ოპა. სასწაული გოლი გაიტანა ცოტნემ. სხვათა შორის ცოტნე რაღაცა დირკებზე დაგეშილია, ხო? ანუ რაღაცა ცოტნე პრაიმშია. ფეხებს შორის გატარების მასტერ-კლასი. მასტერ-კლასს ატარებს ცოტნე. რონალდინიოდ გადაიქცა. აშკარად ძმას გავს. რატის გენები ეტყობა. 4-3 არის. ო, ო, ო. ძალიან დაჯაბნა, ძალიან, ძალიან, ძალიან. YouTube ლიგის ფინალი გაიხსენე ბენგერი ცხრიანში. ვაიმე, ვა. გაგრძელდება თამაში, გრძელდება. მეგობრებო, ამასობაში 40 წამი უკვე გავიდა. ბრავო! რა დაასეივა? ცოტა კარში დაუშვი. ხიდეშა ბოლომდე იბრძვის. ხიდეშა როგორ პატკატებს? ო! ხელის მოკიდება არ შეიძლება, თუ შეიძლება რომ გადავიწიოთ. 11 მეტრიანი იქნება, რადგან ხელი მოკიდა. დამატება არაა. გო! გო! ცოტნე ბენგერი. ჯირკა. ვაიმე! ვაიმე! ძელმა იხსნა ხიდეშას გუნდი. რა ანგარიშია? 4-4. ხიდეშა უკვე მეათე ჯერ გაიდირკა. ძალიან დაძაბული ბრძოლა არის. მიმდინარეობს. ცოტნემ გარისკა და დაზარალდა. ოი! რატი, ფრის შემთხვევაში პენლები ალბათ, ხო? აა, გადავიდა. კი, აუცილებლად. აუ, გავირეცხოთ რა. თამაშ 5-4 რა ვარ. მე არ გამარჯვა, დავჭყოლი. ცოტნე ბოლო წუთები არის. რამდენი დრო და რამდენი დაიმატა. და მორჩა. დახურა ხიდეშა, დახურა და მაშ დახურა. აქ ჭიდაობა მიდის. არ არის ვაზარი? დიახ, ცოტნე ასლიპინებს. მიდი. ასლიპინდა, აბალახა. ოუ! ხელზე მოხვდა ხიდა, მაგრამ გოლი ითვლება. გოლი ითვლება, გაგრძელდა. არ უკაცრავ რა. ზიდა ზიდანის და მატერაცის ეპიზოდი განმეორდა. სრიალად. რა ხდება აქ? მეგობრებო, დასრულდა თამაში. ხიდეშას და თამჩოს გამარჯვებით 6-5 და გადაინაცვლებენ ფინალში. ცოტნეს და მარიამს ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადოთ მონაწილეობისთვის. და მეორე ნახევარფინალი თუ შეიძლება. თამჩო, ძალიან ძლიერი იყავით, მინდა გითხრათ. მადლობა. რაიმე კომენტარს ხომ არ გააკეთებდით? ანუ 50%-ით ვითამაშე, იმიტომ რომ მაინც ახლა გამოუცდელები არიან და ვიცოდი რომ მოვიგებდი, რა თქმა უნდა. კაი, წარმატებებს გისურვებთ ფინალში. მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ორბეთი Green Space, რომელმაც სტადიონი გამოგვიგზავნა ბათუმში და მსგავსი ღონისძიებების გადაღება თუ დაგჭირდებათ თან გასართობი სივრცის პოვნა, აღწერაში იქნება და გადადით და ნახეთ. აჭარლები, აჭარის სისხლის შქეფელი ბიჭები. რა სიტყვი ლეო? საუკეთესოები ვართ აჭარლები. ბოლომდე. ძალიან მაგარი აჭარული დერბი, დერბი დერა მანდარინა, მანდარინის დრო ჩაირთო, შეგიძლიათ დაიწყოთ. ო აჭარული დერბი დელა მანდარინა! ვა! მოდი აქ შევთქვათ უფრო სხარტი ბიჭი არის და მხოლოდ ვასწავლები. აი, ჩაითვალოს ეს გოლი ითვლება, ეს გოლი ითვლება. 1-1 არის ანგარიში. ო, აჩის სასწაული რაღაცა. ვაიმე რა მოტეხა, რო ძალიან ლევანი სასწაული იყო. როგორც გამოცდილი ფეხბურთელები. სასწაული. სხვათა შორის გოგონები ძალიან კარგად გამორჩეულები. აგეტი რო ვიყო, ავიყვანდი აუცილებლად და ოპა, ლეო, კარგად ხარ ლეო. ამასობაში მეგობრებო, 1-5 მიიწურა. ვსიო, დაიწყო. გრძელდება თამაში. ვაიმე! ჩემო უბრალოდ წამოწვა. ცოტა ვერ ვასწავლები უბრალოდ და 2-2 არის ანგარიში და დასრულდა მეგობრებო პირველი ტაიმი. პირველი ტაიმიც. ძალიან დაძაბული. შეიცვალეთ თუ შეიძლება. რა ანგარიშია? სხვათა შორის ძალიან დაძაბული ბრძოლები გვაქვს. აუ, კარები. მეორე ტაიმი დაიწყო მეგობრებო. რა ანგარიშია? 2-2 არის ანგარიში. ანგარიში 2-2-ია? აბა გოგოებო, ვიაქტიუროთ. ავტოგოლს რო ხონდა რა მისაქმე და აქ მარიამი აღარ თამაშობს. მარიამი აღარ თამაშობს. და დაძაბული თამაში. აქ რა ხდება? დიახ, დიახ, დიახ. ნახე, ცოტა ვერ უბრალოდ ვასწავლები. უბრალოდ ვასწავლები. უბრალოდ ვასწავლები. ლევან, ეს რა მოძრაობა იყო? საღო, ლევან. ბურთი ცხელია, მუდამ ცხელია. ვა, აქ რა ხდება? დიახ, დიახ. რა ხდება? ნოტაში? ოპა, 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 ოპა! არა, ხაზი იყო, ხაზი იყო. ოპა. ოპა. პარტნერი გოლი! გოლია და შეიტანა. 3-3 არის ანგარიში. ანგარიში და მეგობრებო, ბოლო გოლი არის. მიდი, გავალე. გოლ, წააგე. გოლ. მეგობრებო, დრო დაიწყო. უნდა დაშეს. დრო დაიწყო. მიდი, დაუშვი, ნახოთ ვინ გაიმარჯვებს. ერთი წუთი. ძალიან დაძაბული ბრძოლა არის მეგობრებო. და 1-1 არის ანგარიში. და მეგობრებო, თუ შეიძლება დავიწყოთ. 30 წამი გამოვიდა მეგობრებო, საკმაოდ დაძაბული ბრძოლა გვაქვს. საკმაოდ პრინციპული. მალე, მალე, აქ. მოდი გამეც. ბრავო, ბრავო, ბრავო. აჩი მიდი აჩი. ხიდაშა გაიჭრა წინ, საკმაოდ კარგი გოლი გაიტანა. ვაუ! გააგრძელეთ. ო, რა გოლი გაიტანა! შეგიძლია ღრისავს, შეგიძლია. არა? არა, არა, მიდი, 10 წამია და. შენი მეტი წყალია, მეტი წყალია. მოსყიდული არიან ალპინისტ ორგანიზატორები. ობა! და ბოლო შეტევა? და დასრულდა პირველი ტაიმი. Go, go, go. დაიწყო მეგობრებო. მეორე, ო და გოლით დაიწყო ჩვენი ტაიმი 4-2 არის ანგარიში. ძალიან დაძაბული ბრძოლა არის, ჯერ არაფერი არ არის დასრულებული. შეგიძლია. ო და ხიდაშამ ძალიან პროფესიონალური გოლი გაიტანა. ო აღჩევი აქ. ჩემი გამეორება იყო. ხო, აქ აჩი რაღაც სასწაულ რაღაცას აპირებდა. შეგახსენებთ, რომ 5-2 არის ანგარიში და ძალიან დაძაბული ბრძოლა არის და ბრავო! ამასობაში 5-3 გახდა ანგარიში. კამბექი შეიძლება. კამბექი შეიძლება, იმიტომ რომ ხო, რაღაცა ძალიან დაძაბული ბრძოლა და ხიდაშა მგონი ყველაფერი დაასრულა. მაგრამ აჩი ჯაიანი არ ნებდება. ო, და თაკოს გოლი. 6-4. ჯერ ყველაფერი წინ არის, 30 წამია დარჩენილი და არ იყო ბაზარი, გავიდა წინ. სადღაც გასტრიალდა აჩი. აბა და ძელს მოხვდა ბურთი. დამჭო მე. დამჭო გადააყო. ხიდაშა მგონი არაფრის. ხელი, მაგრამ შემდეგ გოლი გავიდა და ავტომატურად გოლი ითვლება და 10 წამი არის დარჩენილი. ბოლო შეტევა არის, თუ გაიტანს. გაიტანა პრესტიჟის გოლი. დასრულდა მეგობრებო, დასრულდა გამარჯვებით და თაკოს გამარჯვებით. მაგრამ აჩის ოი! 7-5 მორჩა ანგარიში ბოლოს კიდევ ერთი გოლი გაიტანეს. საკმაოდ დაძაბული ბრძოლა იყო და ხიდაშას გადაეცემა 500 ლარი რატის ბარისგან. წარმატებებს გისურვებ ხიდაშ. ბიჭებო, თქვენ კიდე სულ ყველა და გოგოებო აქ ვინც ხართ, გელოდებით რატის ბარში და ჩემზე იყოს ყველაფერი. მეტი არ გიხსენებთ. მეტი რა გიხსენებთ. ვიცით რომ ძალიან ისე ამონეთ თამაშით დაიხალისეთ. გამოვიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო რომ ძალიან მაგარი ვიდეოები ნახოთ ესეთი სტიმული უნდა მოგცეთ ჩვენ და რავი რა სიტყოდი ძმებო როგორ ისე აა გაიღო ბრავო გაიღო მე მშიოდა მოვედი შევჯამ ახლა კიდე რატის ბარში და კაი იყო ძალიან გამიხადა აქ თამაში. მადლობა მოწვევისთვის. ფინალების წაგებისთვის ვარ დაბადებული, მაგრამ არა უშავს. გამოვიწერეთ არხი და ცოტნე გაკოცო ვეყართ. <laughs> მეგობრებო დაალაიქეთ ვიდეო, გამოვიწერეთ არხი და გამოყვევით წინ და წინ ძალიან მაგარი ვიდეოები გელოდებათ. მეგობრებო, სულ იქნება 4 გუნდი და თუ როგორი გუნდები იქნება, გოგოები გაინაწილებენ ბიჭებს და ვითამაშებთ ისე. მალე ვერ მოვასწრებთ, ეი. რო ვქნო ძმა, მოკიდო ხელი და წავიდე. და თუ ვინ გაინაწილებს, ეს გოგოები იქნება, მეგობრებო. და თუ როგორ კაი, გაჩე ერთი წამი. მეგობრებო, 4 გუნდი იქნება და ვნახოთ თუ რა ვის არ ენდომება. კაი, თავი დათქვი. როგორ გავიყო, აღარ ვიცი, ჩემი დედა. ბოდიში გიგა რა. როგორ? კაი, სო, მაინც აი ვეღარ მოვასწრებ რა მერე მეორე ვიდეოს. ჩვენ ახლა გავიყოფითაც ხეობა რა ვთქვა შენ. გამრავლდება.